პრეზიდენტის შენიშვნებში არის ძალიან მნიშვნელოვანი მოსამართლეების დანიშნვა არჩევის საკითხი. ჩვენ აქ გვაქვს განსხვავებული პოზიციები წარმოდგენილ კანონპროექტთან მიმართებაში. ჩვენი მოდელით მოსამართლეები თვითონ უნდა ირჩევდნენ სასამართლოს თავმჯდომარეს, შემდეგ უნდა კანდიდატურებს პარლამენტი იხილავდეს, მერე მიდიოდეს პრეზიდენტთან. ამიტომ წარმოდგენილ კანონპროექტს ჩვენ ვერ დაუჭერთ მხარს. რამდენიმე წუთში თემასთან დაკავშირებით დაიწყება უკვე დებატები და მას შემდეგ რაც დეპუტატები საკუთარ პოზიციას დააფიქსირებენ ვეტოს საკითხთან დაკავშირებით, უკვე პარლამენტში დღის ბოლოს შედგება კენჭისყრა და სწორედ კენჭისყრაზე გავიგებთ, დაიძლევა თუ გაიზიარებს უმრავლესობა პრეზიდენტის